გამარჯობათ. ღვთის მთავარი მცნებაა შეიყვარე ღმერთი ყოველთა სულითა, გულითა, გონებითა და ძალითა შენითა და მოყვასი როგორც საკუთარი თავი. ცოდი დაცემულ ადამიანს ღვთის ეს მცნებაც ამობრუნებული აქვს, დამახინჯებული და გაუკუღმართებული. თავისი თავი, თავისი ოჯახი, მამა, დედა, ცოლი, შვილები, ნათესავები, სამეგობრო უყვარს ხოლმე მთელი თავისი არსებით. და ღმერთი არის ხოლმე მეორე, მეათე ან მეათასი ადგილზე. თქვენ იტყვით, ხომ უყვარს, სიძულვილს ხომ ჯობია. ერთი შეხედვით ეს ასეა, მაგრამ ილუზიას არ შეუძლია რეალობის შეცვლა. ილუზია, რაც არ უნდა ლამაზი იყოს, მომხიბლავი, თვალწარმტაცი, ის მაინც ილუზიაა და ადრე თუ გვიან გარდაუვალად გამოიღებს შესაბამის ნაყოფს. მახსენდება ერთი შემთხვევა, 80 წლის ქალბატონი გარდაიცვალა და მისმა ნათესავებმა წამიყვანეს წესისაგების ლოცვაზე. ოთახში რომ შევედი, მეგონა რომ ქორწილში მივედი. აღმოჩნდა რომ ბებოს არ ყავდა თავისი ოჯახი, თავის შვილები, მთელი თავისი ცხოვრება მიუძღვნა თავის ძმის შვილებს თუ დისშვილებს და შემდეგ სამოთახიანი გარემონტებული ბინა თბილისის ცენტრში დაუტოვა ამ თავის ძმის შვილებს. და ბედნიერი ჭირისუფლები სიხარულს ვერ მალავდნენ. ძალიან დამაფიქრა ამ შემთხვევამ და თითოეული ჩვენგანი უნდა დაფიქრდეს, ვისთვის ცხოვრობს, ვიზე ხარჯავს თავის დროს და როგორ ხარჯავს. ღმერთს არ უთქვია რომ არ გიყვარდეს შენი ცოლი, შვილები, მამა, დედა. სწორად უნდა გვიყვარდეს. ღმერთს ადამიანის ცხოვრებაში თავისი ადგილი უნდა ქონდეს და მოყვას უნდა ქონდეს თავისი ადგილი. ვისაც ღმერთზე წინ დააყენებთ, ისინი დაგცინებენ, ისინი გახდებიან თქვენი დამსჯელები. უფალმა თქვა, ყოველი კაცი ცრუი არს და ღმერთი არის ერთადერთი ის, ვინც არ იცვლება, ვისთვისაც უცხოა ღალატი, ღვთისთვის ვიცხოვროთ. და მაშინ ცოლშვილიც სწორად გვეყვარება, დავინახავთ სიკეთე როგორ გავუკეთოთ. თუ ილუზიებით გვეყვარება ჩვენი ცოლშვილი, ის სიკეთეები, რასაც მათ უკეთებთ, ეს სიკეთეებიც ილუზორული იქნება. და თუ ღვთის სიყვარულიდან დავიწყებთ, მაშინ დავინახავთ როგორია სწორი სიყვარული სამშობლოსი, ოჯახისა და საკუთარი თავისა. ღმერთმა გაგახაროთ.